ეს არის დღის არხი რადიო იმედზე თეიკო ანჯაფარიძესთან ერთად მოგესალმებით, ბრუნდებით პირდაპირ ეთერში და წარმოგიდგენთ ჩვენ სტუმარს, მაკა ცხვედიანს, მწერალს, ჩვენს კოლეგას. და დღეს ჩვენ ვისაუბრეთ მაკას ახალ წიგნზე, ეს არის სახლი, არ შეიყვარო, რომელიც არის მოთხრობების კრებული. ძალიან საინტერესო და ემოციური მოთხრობებია. მაკა, სანამ გადაცემა დაიწყებოდა, მანამდე გაუზიარე ჩემი ემოციები. მაკა, პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა, რომ ხარ რადიო იმედის სტუმარი. დიდი მადლობა, თეიკო, მოგესალმები, მივესალმები რადიო იმედის მსმენელს. შენც დიდი მადლობა, რომ მომიწვია. დიდი სიხარულით მოვდიოდი. მაკა, საქ ძალიან საინტერესო ბიოგრაფია, როგორც უკვე თქვი არის ჩვენი კოლეგა, ჟურნალისტი და რაღაცა მოგვიყევი, როგორც ჟურნალისტი, ნუ ამბობენ, რომ ჟურნალისტები არ შემდგარი მწერლები არიან, მაგრამ შეიძლება შემთხვევაში მე მგონი ორივე საქმე ისე კარგად გამოგდის, მაგრამ ძალიან რთულია ამის შეთავსება. აი, როგორ დაიწყე? ეს არის უკვე მეორე წიგნი და საკმაოდ მცირე მონაკვეთი იყო, ხო? მადლობა თეიკო შესავლისთვის. რეალურად ჩემი ორივე საქმიანობა ჟურნალისტიკაც და შემდეგ კომწელობაც ცოტა პრეტენზიულად ჟღერს ეს სტატუსი უკავშირდება იმას რომ ძალიან პატარა ასაკიდან დავიწყე წერა პრაქტიკულად როგორც კი ასოების წერა ვისწავლავს რაღაც მეორე გიმნაზიაში ვსწავლობდი ალტერნატიული სწავლების მეთოდი იყო და იქ ყავდა ქართულის მასწავლებელი რომელსაც ასეთი მიდგომა ჰქონდა რომ ყველაზე კარგად წერა ისწავლება არა შინაარსების წერით არამედ თავისუფალი თემების წერით ამიტომ ასოები როგორც კი გვასწავლა დავიწყეთ თავისუფალი თემების წერა და იმ პერიოდიდანვე როგორც კი დავიწყე ამის წერას პირველი ექსპერიმენტები იყო ჩემთვის მივხვდი რომ ყველაზე დიდ სიამონებას რაც მანიჭებდა და თან ალბათ რაც ყველაზე კარგად გამომდიოდა იყო სწორედ წერა და კითხვა რომელიც პარალელურად ძალიან მიყვარდა როდესაც პროფესიულ არჩევანზე მიდგა საქმე მახსოვს რომ რა თქმა უნდა 17 წლის ასაკში 17-საც არ ვიყავი ჯერ კიდევ 16-ის ვიყავი ასე დანამდვილებით და დაზუსტებით არახარ შენ გათვითცნობიერებული საკუთარ სურვილებში და მით უმეტეს იმაში რა გენდომება აკეთო შემდეგ წლების განმავლობაში. ამიტომ ბევრი რჩევა მივიღე, ზოგადად მიყვარს რჩევების მიღება, ვერ ვიტყვი რომ ყოველთვის ვუჯერებ, მაგრამ ვისმენ ხოლმე განსხვავებულ პოზიციებს, მაგრამ გადამწყვეტი ამ შემთხვევაში აღმოჩნდა ბიცოლა ჩემის რჩევა, რომელიც საფრანგეთში ცხოვრობს და რომელიც კარგად მიცნობს, მან მითხრა რომ შეეცადა, როდესაც მიიღებ ამ გადაწყვეტილებას, აირჩიო ისეთი საქმე, რომელსაც 24 საათის განმავლობაში გააკეთე ისე რომ დაღლა არის გრძნო და აი რომ დავფიქრდი მომინდა ისევ და ისევ ეს ყოფილიყო წერასთან დაკავშირებული და რადგან ახლა პარალელურად ცოტა მსახიობობაც მინდოდა გამოჩენაზეც ოცნებობდი ეს პოპულარობის მომენტიც ხიბლავდა პატარაობიდან ვიფიქრე რომ იქნებოდა ასეთი ჟურნალისტიკა და თუ მექნებოდა სურვილი ან უნარი იმის რომ კიდევ მეტი მეწერა იმის პარალელურად ხო დავწერდი. აი ასე გავაკეთე პროფესიული არჩევანი. აი ეს ძალიან რომანტიულად არის ხოლმე და ძალიან საინტერესო პროფესია არის, უკიდურესად საინტერესო, მაგრამ ეს არის ჩვენი ცხოვრების წესი, ხო? რომელსაც მეაქვთელი ჩვენი თავისუფალი სივრცე, ასე ვთქვათ. ძალიან რთულია ამ ორი რამის შეთავსება და თვისობრივად განსხვავებულ წერას ითხოვს, ვთქვათ, ლიტერატურა და თვისობრივად განსხვავებულად წერთონ ხოლმე თუნდაც იმ ახალ ამბებს, რომელსაც ვასწავლებთ ჩვენს მაყურებლებს. კი, ნამდვილად ასე. ეს არის უფრო ფორმალური წელი ჩვენი ცხოვრების ასე ვიტყოდი, იმიტომ რომ ძალიან ბევრი შთაბეჭდილება ემოცია, რომელიც მოყვება ჩვენ საქმიანობას, იმ ადამიანებთან ურთიერთობას, რომლებთან რაც გვიწევს ჩვენ ყოველდღიურად და ასეთი არის ბევრი უამრავი. რაღაცნაირად ისე გამოდის ხოლმე, რომ ეს შთაბეჭდილებები თითქოს სათანადოდ ვერ გამოიხატება იმ საქმეში, რომელსაც ვემსახურებით. აი, ყოველთვის მქონდა ხოლმე სურვილი, რომ ის ემოცია, რომელსაც ვიღებდი, შემდგომ კიდე სადღაც გადამეტანა და ამ შემთხვევაში წერა იყო ყოველთვის კარგი გამოსავალი. რაც შეეხება დროს და დროის შეთავსებას იმისთვის, რომ ემსახურო ისეთ რთულ პროფესიას, როგორც არის ჟურნალისტიკა და პარალელურად წერო, ნამდვილად ასეა დაგეთანხმები, შენც იცი ეს შესანიშნავად. წლების განმავლობაში, როდესაც უფრო მეტად დატვირთული ვიყავი, ხო ესე აეწ რომ ბოლო ორი წლის განმავლობაში მე დილის გადაცემაზე ვმუშაობ და შესაბამისად მეტი დრო გამომითავისუფლა მათ შორის წერისთვისაც. ნამდვილად ძალიან რთულიყო. აი როგორ გითხრა, სულ ჭიდაობა მქონდა საკუთარ თავთან და ყოველდღიურობასთან, რომ აი გამომეტაცა ეს ჩემთვის ძვირფასი წუთები, იმ ნიშნულოვანი რაღაც გასაკეთებლად, რომ როგორც არის
წერა. და ეს არის, ესეც არის რუტინული შრომა. წიგნებიც ისე ნამდვილად ამასაც ჭირდება ისეთივე თვითორგანიზება, ამასაც ჭირდება ნებისყოფის ისეთივე დაძაბვა, როგორც დაუშვათ სიუჟეტის ტექსტის, ანუ დიდი სტატიის დაწერას. ამასაც ჭირდება ორგანიზება და კარგი დაგეგმვა, რაც არ უნდა სპონტანური იყოს, დაუშვათ სურვილი, რომ დაჯდა და დაიწყო წერა. მაკა, მოდი პირველი წიგნის შესახებ მოგვიყევი, ჯერ ჩვენ რაღაცა პირიქით დავიწყოთ, ხო, ჩვენი ამბავი, ჯერ პირველი წიგნის შესახებ მოგვიყევი, ძალიან საინტერესო არის, ხო? ის წიგნი ძალიან მალე გახდა ისეთი თუთი სიტყვა, შეიძლება ლიტერატურასთან მიმართებაში, მაგრამ პოპულარული, ხო, რაღაცა ძალიან ისეთი დადებითი გამოხმაულება ჰქონდა მას და შემდეგ იყო უკვე მცირე პერიოდი, როგორც უკვე თქვით, მეორე კრებული. ხო, ასე გამოვიდა. დაახლოებით 2 წელიწადნახევარი არის ამ წიგნებს შორის შუალედი. ის პირველი სადებიუტო წიგნი გამომცემლობა ინტელექტმა დაბეჭდა, მეორეც ინტელექტმა დაბეჭდა. პირველში იყო 11 მოთხრობა, გასტონის კრეპერია, ერთ-ერთი მოთხრობის სათაური შევარჩიეთ, ასე მე და ჩემმა გამომცემელმა ზვიად კვარაცხელიამ. ის მოთხრობები იყო ორი წლის განმავლობაში დაგროვილი ტექსტები, რომლებიც ლიტერატურულ პერიოდიკაში იბეჭდებოდა გარკვეული დროის განმავლობაში. ფაქტობრივად ყველაფერი დაბეჭდილი იყო ასე ნელ-ნელა და მე რაღაც რაოდენობა რომ დაგროვდა და მე ბოლო შედარებით დიდი მოთხრობაც ვთავაზობ და მივხვდი რომ აი რაღაც შეიკრა. ყოველ შემთხვევაში შეიძლებოდა რომ ეს ყოფილიყო ლიტერატურული დებიუტი. რაღაც სათქმელის მკითხველამდე მიტანის პირველი მცდელობა. ასე ჩავთვალე რომ მივუტანე ზუიაც ეს ნაწერები რაღაც გარკვეული დროის შემდეგ დამირეკა და მითხრა რომ გამოვცეთო, გადავირია რა თქმა უნდა სიხარულისგან. სულ ვიცოდი რომ ადრე თუ გვიან უბრალოდ მჯეროდა რომ დადგებოდა დღე როცა დავწერდი წიგნს, მაგრამ აი არ წარმომედგინა როდი შეიძლება და დამდგარიყო ეს დღე, არც მეჩქარებოდა მაინც და მაინც იმდენად ვტკბებოდი იმ პერიოდით და იმის წარმოდგენითაც რომ აი ეს ხო არის რაღაც ოცნება გაქვს რომლის ახდენა მაინც მაინც არ გეჩქარება, შეხარი იმოცნებას. აი ეს იყო ზუსტად ეს მომენტი ჩემთვის. შემდეგ საბაზაც იყო ნომინირებული მოკლესიაშიც გავიდა და ამიტომ რაღაცნაირ თავიდანვე ამ წიგნმა ყურადღება მიიქცია. ეს წიგნი ამას რა შეეხება? როგორც კი ის წიგნი გამოვიდა პირველი, მალევე დაიწყო პანდემია. ჩვენი ცხოვრების სტილი შეიცვალა, გამოვიკეტეთ სახლებში და მაშინ დავიწყე ამის წერა. აი რაღაც არც ჩქარობდი, არც გეგმოდი, ნელ-ნელა ვეპარებოდი, რაც იწერებოდა, იწერებოდა. შენ დაგროვდა და მიიღო უკვე მეორე წიგნის ფორმა. ესე იგი, სანამ შინაარსზე გადავიდოდით, მინდა რომ თქვა გარეკანსეც, იმიტომ რომ ორივე წიგნი გამორჩეული არის, ხო? პირველი წიგნის გარეკანი გააკეთა ჩემმა და შევლიათ ჩვენ მაყურებლებს, რომ იმიტომ რომ რადიო ვართ, მაგრამ ვიზუალის ნახვაც შეუძლია, თუ იყურებენ ახლა სოციალურ მედიაში. პირველი წიგნი სამწუხაროდ ახლა არ მაქვს და არ შემიძლია ჩვენო ჩვენს მსმენელსაც და მაყურებელსაც. პირველი წიგნის გარეკანი გააკეთა ჩემმა დამ, რომელიც არის არქიტექტორი, მხატვარი, ჩემი საყვარელი მხატვარი. როდესაც ჩემს დას ვუთხარი რა მინდოდა, ну бунебрюя იქნა გამომდინე რომ ერთ-ერთი ადამიანია ვინც ყველაზე კარგად მიცნობს, ზუსტად ამოიცნო რა იყო ჩემი ჩანაფიქრი. შესაბამისად ის წიგნი ზუსტად შეესაბამება თავისი გარეკანითაც ჩემს წარმოდგენებს იმაზე როგორი უნდა ყოფილიყო ჩემი სადებიუტო ნამუშევარი. რაც შეეხება მეორე გარეკანს, ამაზე იმუშავა თეონა ჭანიშვილმა. აი თამამად შემიძლია ვთქვა რომ ეს გარეკანიც არის ის რაც შეიძლება და იდეალურ ვარიანტში ჩამეფიქრებინა. მე არ მქონდა ასე ზუსტად წარმოდგენილი რა თქმა უნდა როგორი შეიძლება და ყოფილიყო, მაგრამ ჩემს ხედვას აბსოლუტურად და ხო და თეონას ბრალოგზის გადაუხადე მადლობა და ახლაც მადლობას უხდი. აქ არის პერსპექტივა, ხო, ყოველ შემთხვევაში ხარ ჩემთვის როგორც მკითხველისთვის, უბრალოდ მკითხველისთვის, რაღაცნაირად გამოჩნდა ეს პერსპექტივა, აქ საუბარია არა მხოლოდ სახლზე, ანუ ბევრად უფრო კიდევ რაღაცა სხვა მნიშვნელოვან თემებზე. მაკა, აი რაღაცნაირად ხო ასე წარმომიდგენია და ასე არის თუ არა, აი როდესაც თქვა ერთი წიგნი იწერება ან ერთი კრებული ქვეყნდება, თითქოს შეუძლია გადააფასოს მწერალს, შეხედოს სადგას ახლა და რაღაცა დაიწყოს ახალი ეტაპი, ახალი მოთხრობა, ახალი ახერხი, არ ვიცი, ექსპერიმენტის საშუალებამით თითქოს რაღაცა დასრულდა და რაღაც ახალი იწყება. ყოველ შემთხვევაში ესეთი განცდა მაქვს, იყო თუ არა მართლა ეს რეალობაში? კი, ასე იყო. პირველი წიგნი რომ გამოვიდა გარკვეული პერიოდი, აღარ გავკარები ვარ იმ წიგნს, რა თქმა უნდა უკვე წიგნის ფორმა რომ მიიღო და წავიკითხე, მაინც წიგნად დაბეჭდილი სხვანაირია. კი, აბსოლუტურად სხვა შეგრძნება არის, აი ძალიან გიხარია, გაგიჟებული ხარ, წავიკითხე და გადავდა. რაღაც პერიოდი საერთოდ არ გავკარები ვარ. რამდენიმე თვის მერე რომ წავიკითხე, უკვე მქონდა განცდა რომ ცოტათი მკითხველიც ჩაირთო ჩემში და შემეცოთ ობიექტურად შემეხედა რაღაცებისთვის. მე ის დავდა და სხვათა შორის ამაზეც ასე ვაპირებ რომ გამოვიდა, გადავიკითხე და რაღაც დროის მერე მინდა ხელახლა შევხედო.
არ ვიცი, ეს წიგნები მგონია რომ აი თვისობრივად განსხვავებული არის ერთმანეთისგან. იმას უფრო ქონდა დღეს როგორც უყურებ, აი არ ვიცი, უფრო ალბათ დღიურის ფორმატი შეიძლება ითქვა. შეიძლება ამას ძირთად ის განსაზღვროს რომ ყველა მოთხრობა პირველ პირშია დაწერილი. მე ეს რასაკურველია მკითხველს ხშირად უჩენს განცდას რომ ამ ეს ყველაფერი შესხორებაზე არის და ამას შენ თავზე ყვები. ეს ასე არ არის, მაგრამ პირველი პირი პირველ პირში წერა ყოველთვის აჩენს ამ შეგრძნებას, ამ ასოციაციას. ამაში სპეციალურად სრულიად გაცნობიერებულად პირველი მოთხრობის გარდა ყველა მოთხრობა დავწერე მესამე პირში. ჯერერთი მაინტერესებდა როგორ გამომივიდოდა და მერე მაინტერესებდა თვითონ ტექნიკურ და ლიტერატურული შესაძლებლობა, რომელსაც გაძლევს მესამე პირი, როდესაც ჩვენ უკვე დამკვირვებელი და მთხრობელის კუთხიდან ყვები ამბავს. ამ ხრივაც განსხვავებული არის. ისედაც მგონია რომ რადიკალურად განსხვავებულია ეს წიგნები, ასე ვფიქრობ. და რაც ყველაზე საინტერესოა, მე ამ ამონარით თქვა დავიწყოთ მეორე გადაცემის მეორე ნაწილი, მცირე ამონარით და ანოტაციით, რომელიც აქ არის მოცემული, ძალიან ახლობელი გმირები არიან. რო წავიკითხოთ, თითქოს ყველა რეალური გმირი იყო, ნაცნობი ხმებიც კი მესმოდა, ანუ ეს ადამიანები არიან რეალური გმირები მართლაც და ყვებიან რეალურ ისტორიას და კიდევ ერთი თუ როგორც მკითხველი თუ სწორად მივხვდი, სახლი არ შეიყვარო და აი ეს გმირების მოგზაურობის თემა მაკა ცხვედიანის წიგში ერთგვარად ეხმიანება დაბრუნების თემასაც, რომელიც ასევე ეს ლიტერატურულ ისტორიაში ძალიან მნიშვნელოვან როლს თამაშობს. იმიტომ რაღაც საკუთარი თავის ძიების სცენარი, ხო? ყველა გმირი. კი, ასეა და ამ შემთხვევაში ეს არ იყო თვითმიზანი და საერთოდ არ იყო ჩაფიქრებული, რომ ეს მოთხრობები გაერთიანდებოდა სახლის თემის ირგვლივ, რომ ეს იქნებოდა საკვანძო საკითხი, მაგრამ არ ვიცი, ეს რაღაცნაირად თვითონ თავისთავად ასე გამოვიდა, შეიძლება იმიტომ, რომ ყველაზე მეტი დრო ჩემი ცხოვრების განმავლობაში გავატარე სახლში იმ დროს, როდესაც წერდი ამ წიგნს, ეს იყო პანდემიით განპირობებული, იმიტომაც რომ სამსახური შევიცვალა და მეტი თავისუფალი რო გამომიჩნდა. ყოველ შემთხვევაში რა კარგია სახლი და როგორი არაჩვეულებრივი შესაძლებლობები აქვს სახლში ყოფნას, გავაცნობიერე ზუსტად ამ დროის განმავლობაში და შესაბამისად მთავარ მოქმედ პირადაც იმ გმირებთან ერთად, რომლებსაც საუბრობ, იქცა სახლი. და საკმაოდ თამამი ვაკა ცხვედიანი ვნახეთ აი ამ მოთხრობებში, ანუ როგორც ავტორი გულისხმობდა, როგორც მწერალი. ხო, ეს თქვენი შესაძლებელია. ძალიან დიდი მადლობა. მაკა, გადაცემა შეახლა რეკლამის დრო და რეკლამის შემდეგ ჩვენისავ დავბრუნდებით პირდაპირ ეთერში. ეს არის დღის არხი. რადიო იმედზე. თეიკო ანჯაფარიძესთან ერთად. რეკლამის დრო. რადიო იმედზე. ფრანგული პრეპარატი პროდუქტალი O90, მხოლოდ ერთი კაფსულა დღეში. ეფექტურად მოგიხსნით ტკივილს და დისკომფორტს გულის არეში. მოიგითხეთ აფთიაქებში გამოყენებისას გაეცანით ინსტრუქციას. გვერდითი მოვლენების შესახებ დეტალური ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ ეკიპს. აიღე ოქროს ალომბარდეს ესხი ვალუტაში და მიიღე გაუმჯობესებული პირობები. ოქროს გაზრდილი შეფასება. თვეში მხოლოდ ფიქსირებული 1.2%. ეფექტური 15.39%-დან. ვალუტო სანდო არჩევანი. თანამედროვე ყოფას თანახლავს სტრესი, შფოთვა, გაღიზიანება და მუდმივი გადაღლილობის შეგრძნება. გამოიყენე ბუნების საჩუქარი, ქალმი ენი, მცენარეული დამამშვიდებელი საშუალება. მიიღე დღეში ქალმის ორი კაფსულა და იცხოვრე მშვიდად სტრესის გარეშე. ქალმი ენი, უსაფრთხო და ეფექტური. გამოიყენება ხანგრძლივად. დადგა ნანატრი გაზაფხული და სითფო. რა გვინდა ყველაზე ძალიან? გვინდა აუზი, გვინდა გემრიელი საჭმელი, გვინდა ქუთქუთა თეთრეული და რა თქმა უნდა გვინდა ხარისხიანი მუსიკა. აი ყოველივე ამისთვის გეპატიჟებით ციღნახში და დამირეკეთ მე 597-25-2222 თქვენი ლალი მაროშკინა. აიღე ევროკრედიტის ავტოსესხი ყველაზე სწრაფად, ზედმეტი პროცედურების გარეშე და ისარგებლე 6 თვიანის საშეღავათო პერიოდით. საჩუქრად მიიღე დაზღვევის 200 ლარამდე ვაუჩერი. ავტოსესხის მისაღებად ეწვიე ევროკრედიტის ნებისმიერ სერვის ცენტრს ან შეავსე ონლაინ განაცხადი ვებგვერდზე eurocredit.gr. დაგვირეკე 2-90-40-00. ევროკრედიტი. სესხი ბარიერების გარეშე. როცა ალერგია გაქვს, დესლორა დენკი 4-მაგი ეფექტით. ხველა, სემინება, ქავილი და გერმანული ხარისხი. დესლორა დენკი. დამზადებულია, რეგისტრირებულია და ხარისხის კონტროლი გავლილი აქვს გერმანიაში. არ შეცვალო. მოითხოვე დესლორა დენკი და ხარისხი თქვენი ჯანმრთელობისთვის. გამოყენებისას გაეცანით ინსტრუქციას. გვერდითი მოვლენების შესახებ დეტალური ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ ექიმს. 2-33-59. რადიო იმედის სარეკლამო სამსახური.
დღის ეთერი სპონსორია ეროგრა. ეროგრა პოტენციის ასამაღლებელი საშუალება. გამოყენებისას გაიცანით ინსტრუქციას. გვერდითი მოვლენების შესახებ დეტალური ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ ექიმს. ეს არის დღის არხი. რადიო იმედზე. თეიკო ანჯაფარიძესთან ერთად. ეს წიგნი სახლებზია, სადაც იატაკი ჭრაჭუნობს და ქალის დაბერვას ერთმანეთში ხვართებიან მოისფერო ფარდები სახლებით განან და დგანან. ჩვენ კი გონია, რომ გავიქცევით, გადავიკარგებით და აღარასდროს დაუბრუნდებით. ხო, ეს არის პირველი აბზაცი, რომელიც გვხვდება მაკა ცხვედიანის ახალი წიგნის სახლი არ შეიყვარო გარეკანზე. ეს არის მოთხრობების კრებული, ვინც ახლა შემოგვერთა, მათთვის მინდა რომ აი ძალიან მოკლედ რაღაცნაირად შევაჯამოთ ჩვენი გადასამის პირველი ნაწილი და მაკალი დღეს ჩვენი სტუდიის სტუმარი და ძალიან საინტერესოდ გვიყვება თავისი წიგნისა და ცხოვრების შესახებ. მაკალ, როგორც თქვით, ეს გმირები, შენი მოთხრობების გმირები ისეთი განსარჩევია, რომ ჩვენს გარშემო ცხოვრობენ. არიან ჩვენი ოჯახის წევრები, ჩვენი მეზობლები, ჩვენი თანამშრომლები და ასე შემდეგ და როგორც მწერალს ხო გარკვეული სითამამე ხალის, როდესაც წერ იმ დროისა და იმ ეპოქის შესახებ, რომელშიც ცხოვრობ. ალბათ ბევრად უფრო მარტივია ხოლმე რაღაცა წინა საუკუნის მოვლენები დაწერო ან ახსნა. იცით, ჩემთვის არ ვიცი, მიფიქრე ამას, რა თქმა უნდა, ჩემთვის რატომღაც უფრო მარტივია, ან ყოველ შემთხვევაში აქამდე მხოლოდ ეს ცადე და არ იყო რთული, წერო იმაზე, რასაც უყურებ, რაც მიგრძნია, რაც მინახავს. ხო, ესეა. ზოგადად ის თუ რატომ წერ და როგორ წერ, ძირთად განსაზღვრა იმან, ფიქრობ, დაკვირვების უნარმა. ეს ძალიან მნიშვნელოვანია, როცა წერ და უდიდესმა ინტერესმა ადამიანების მიმართ. ეს არ არის რაღაც გამოგონილი, ეს არ არის პოზა, როცა მართლა ძალიან გიყვარს, გაინტერესებს ადამიანი, შესაბამისად ძალიან საინტერესო ხდება ეს ადამიანს და მასზე წერაც, ეს პროცესიც. რაღაც მეუბნებოდი და გამიწყდა ასე. გარკვეული სითამამე სჭირდება, იმიტომ რომ დარწმუნებული ვარ, ადამიანები, რომლებიც არიან შენი გმირები, შეიძლება საკუთარი თავი, საკუთარი ფრაზა, საკუთარი ამბებიც კი ამოიცნეს ნაწილობრივ. იცი როგორ არის, ხშირად ისეც არის ხოლმე, რომ სულ არ არიან ადრესატები, ან თავარი გმირები ის ადამიანები, რომლებიც რეკავენ ხოლმე ჩემი ახლო მეგობრები თავიდან რომ გზავნი ხოლმე მოთხრობებს. და მეუბნებია ჩემზე დაწერე. ხო და ხშირად არის ხოლმე, რომ არ არის მათზე დაწერილი, მაგრამ მეუბნები რომ ნუ კარგი, რახან ფიქრობ რომ შენსია, შენზეა. აი ეს ანოტაცია რო ახსენე, როცა ყველა მოთხრობა ერთად დავალაგე, როდესაც უკვე მივხვდი რომ ეს წიგნიც გამოსაცემად მზად იყო და აი ამ წიგნის ბოლო მოთხრობაც დავწერე, რომელიც ძალიან პრინციპული მნიშვნელობის იყო ჩემთვის, რომ ესეც დაწერილიყო და მერე შეკრულიყო, უკვე დაწყებული ჰქონდა წიგნზე მუშაობა, რომ თხოვეს ზვიაც რომ ეს ერთი მოთხრობაც დაგვემატებინა, ფაქტობრივად დაკაბადონებულში ჩავამატებინე. ასე შეიძლება კითხველი ვერ მიხვედრილიყო, რა მინდოდა, რატომ ჭირდებოდა ეს მოთხრობა, მაგრამ ნუ ამან შეკრა ჩემთვის ეს წიგნი, ეს მოთხრობები. მერე ეს წიგნი ატარებს აი ამ ბოლო მოთხრობის სახელი. ხო, ეს დაგეგმილი არ ყოფილა სხვათაშორის. უბრალოდ აი ეს ყველაფერი რომ მე ერთად დავალაგე და გადავიკითხე, ბოლოს ხო დამევალა ანოტაცია დამეწერა წიგნისთვის. აი, როდესაც დავიწყე წერა, მე მივხვდი რომ ეს წიგნი სახლებზე არის ზუსტად, რაც შენ წაიკითხე, რომ სადაც იატაკი ჭრაჭუნობს და ქარის დაბერვაზე ერთმანეთში იხლართებიან მოისფრო ფარდები. სახელწოდებას რაც შეეხება, სხვათაშორის სახელწოდების შერჩევა არ არის იოლი. სხვა ვარიანტი მქონდა მოაზრებული. მე ძალიან ბევრი ვიმსჯელეთ და განვიხილეთ ფაქტობრივად ყველა ვერსია მოთხრობები, რაც კი შედის ამ წიგში. თითქმის ყველა, მაგრამ ნუ არ ვიცი, ალბათ ჩანაფიქრთან მაინც ეს იყო ყველაზე და კონცეფციასავით. ანოტაცია რომ დაიწერა, მე მივხვდი რომ ეს იყო რაც მინდოდა და მე იოლად გადაწყდა. აი რა საინტერესო არის ხო, აი ამ მოთხრობებში არის სხვადასხვა თაობის გმირები, სხვადასხვა პროფესიის ხო, ხდება ჟურნალისტი ეს პირველ მოთხრობაში. სხვადასხვა სოციალური წრი, სხვადასხვა განათლება, სხვადასხვა კულტურის ხო ადამიანები, რომლებიც აი ამ საერთო ღერძის გარშემო ტრიალებენ. ყოველ შემთხვევაში ეს იახვიქვი, როგორც ესეთი კონტექსტიდან, სხვადასხვა კონტექსტიდან დანახული ერთი და იგივე თემა და თქვათ ერთი და იგივე საკითხი, როგორ შეიძლება თქვათ ადამიანები უყურებდეთ ამ თუ იმ მოვლენას. და საინტერესოა ის, რომ ამ მოთხრობას, ვიცი რომ ამაზე უკვე ისაუბრე ეთერებში, მაგრამ უძღვნი მშობლებს. ამ მოთხრობა, ამ წიგნს უბრალოდ. კი, მიუძღვნი მშობლებს. სხვათაშორის, აი იქიდან გამომდინარე, რომ ბევრი მოთხრობა დაგროვდა, რომელიც დაიწერა სახლზე, ვიღაც ეძებს ამ სახლს.
ვიღაცას უყვარს არ მოწონს, ვიღაც გარბის სახლიდან კი, ვიღაც ოცნებობს სახლზე, რომელიც არ გავს იმ სახლებს, რომლებიც სამ პლანეტაზე მოიძებნება. ძალიან ბევრი რომ წერე და წერე ამ სახლებზე, პირველი ასოციაცია სახლთან არის მაინც მშობლების ასოციაცია და მშობლების სახლი და თან ისე მოხდა, რომ მართლა ბევრი წლის განმავლობაში ვიცხოვრე ჩემ მშობლებთან. Да, мати сахли гахта чемთვის ძალიან ძვირფასი. შეიძლება ითქვა ზედმეტად ძვირფასიც კი მткиვნეულად ძვირფასი. აი ამაზეა ზუსტად ეს წიგნი და მე პრობლემა არიცოდნე რომ მათ მიუძღვენი სხვათა შორის პრეზენტაციის დღეს აღმოაჩინეს და მათთვის ძალიან ემოციური აღმოჩნდა. ამაზე მიძღნარი ეს მიძღნა ამ წიგნებში ხო კიდე ცალკე დაყვება ხოლმე ისტორიებს. ხო არ ვიცოდი გავუკეთებდი თუ არა მიძღნას, მაგრამ წიგნი რომ ნახე ბოლოს აწყობილი და საბოლოო სახე რომ მიიღო, მივხვდი რომ მთელი იმ დროის განმავლობაში როცა ამ წიგნს წერდი, ყველაზე მეტი ჩემს ხოვრებაში ვიფიქრე ჩემს მშობლებზე. რეალურად ყველა მოთხრობა მათ ეძღვნებოდა. ასე გამოვიდა ის რომებიც კი სადაც არ არის ლაპარაკი დედებზე და მამებზე. მაგრამ საკმაოდ თამამია ღალოს დაახშილათ ვიმეოლებ იგივე ის ურთიერთობები ხო სხვადასხვა პერსპექტივიდან იგივე მშობლებსა და შვილებს შორის ურთიერთობას აი პირველ მოთხრობაში როგორიც არის ხო და წინააღმდეგობებით სავსე ხო რეალური ურთიერთობა რაღაც რეალური სახე დავინახეთ ჩვენ სხვადასხვა ტიპი ურთიერთობის სადაც დიდი სიყვარული არის მაგრამ სიყვარული ყოველთვის არ გულისხმობს გაგებას. კი, არ არის გარანტი იმისა, რომ ყველაფერი იქნება მარტივად. ნამდვილად ასე არის. არ ვიცი, ზოგ სიმართლე გითხრა. და უპირობო მიღებას, რაც მთავარია. ეს მოთხრობა დიდი ხნის მერე რო წავიკითხა, პირველი მოთხრობა არის ქრონოლოგიურად არის დალაგებული წიგში, როგორც წერდი, ისე დავალაგე. რაღაც დროის მერე რო წავიკითხა, მე თვითონაც კი ცოტა მეხამუშა. გულწრფელობის ის ხარისხი რაც არის ამ მოთხრობაში. რასაკურველი აქ არ გადმომიტანია ზუსტი დიალოგები, მაგრამ ძალიან ბევრი რამე ემთხვევა ჩემს განცდებსაც და როგორც ირკვევა სხვების განცდებსაც, იმიტომ რომ ვინც მომწერა მკითხველმა, ვინც უკვე წაიკითხა, ძირითადად ყოველს აქცენტი ქონდა ამ პირველ მოთხრობას და აღმოჩნდა რომ მათთვისაც ძალიან მткиვნეული და ახლობელი ეს მოთხრობა, რომელიც რეალურად ყველაზე რთულად იკითხება ამ წიგნში, აი ზუსტად ამ მткиვნეულობის გამო. თუმცა ეგ დადგა ის საკითხი, რომელიც დღე რომლის წინაშე თქვა დღეს დგას იგივე შეგვიძლია როგორც ისე შევხედოთ ხო პრაქტიკული კუთხით რომ შვილები იღებენ გადაწყვეტილებას და გადიან ხოლმე ცალკე საცხოვრებლად. კი და რაც ძალიან მткиვნეული არის მშობლებისთვის და პირდაპირ ნიშნავს მშობლისთვის ეს პროტესტი იმის მიმართ რაც ხდება მათ სახლში, მეტად შენ თუ გინდა ამ სახლიდან წასვლა, ესე იგი შენ იქ არ მოგწონს, არაფერი შენ იქ თავს კომფორტულად ვერ აღგზნო. არ არის ასე რეალურად. რა თქმა უნდა. და კიდევ ერთი მოთხრობა, რომელიც ძალიან საინტერესო იყო, სადაც დაჟინებით ითხოვენ სახელის შეცვლას, ხო? ეს რაღაცა ირონიაც არის, იუმორიც არის და ნუ რაღაცა ხო ეს ქალი რომელიც ეძებს სამ მოახლეს ოჯახში დამხმარე ქალს, მაგრამ აქვს ასეთი ახირებული მოთხოვნა, რომ მას უნდა ერქვას ლუიზა და იმ შემთხვევაში თუ არ იქნება ნამდვილი ლუიზა, მაშინ თანახმა უნდა იყოს, რომ მას ლუიზა დაუძახოს. ხო, ეს მოთხრობაც რეალურად ეს თვითონ სასაცილო მოთხრობა იყო, მე პრეტენზია მქონდა, რომ ძალიან კომიკური მოთხრობა დავწერე, მაგრამ ძალიან იტირა. რეალურად გამოვიდა ძალიან სევდიანი, იმიტომ რომ ამ ახირებების ამ რაღაც აუხსნელი ჩვევების მიღმა ყოველთვის დგას დიდი სევდა. ყველაფერს აქვს თავისი მიზეზი. და მე რე ამ მოთხრობაში ცირკვევა, რომ ამ ქალს არ ქონდა მაინც და მაინც დალხენილი და ბედნიერი ცხოვრება, რამაც განსაზღვრა ალბათ მისი რთული ხასიათი. ეს ყოველთვის ასეა და ის რაც ზედაპირზე მართვა ძალიან თვალსაჩინო გვეჩვენება, როგორც წესი ატარებს ხოლმე დიდ წუხილს. და ძალიან მნიშვნელოვანი იყო, რომ მაკა როგორც მწერალმა მკითხველს დაუტოვე არჩევანი შესაძლებლობა, რომ თქვათ რაღაცნაირად დასასრული ფინალი, რომელიც ძალიან ეფექტური ქონდა ეს მოთხრობას, ისეთი დასასრული არ ყოფილიყო, რომ ხოლო წერტილს დატოვებდა მკითხველისთვის, იმიტომ რომ მათ დაუტოვე რაღაცა სივრცე. მე ზოგადად მომწონს, როდესაც ადამიანს უტოვებ არჩევანის თავისუფლებას, როდესაც უტოვებ ალტერნატიული აზრისთვის ადგილს. ეს ძალიან მნიშვნელოვანი მგონია. და გმირებიც არიან ძალიან ლოიალურები და გულწრფელები სინამდვილეში. ესეთი ალბათ საბოლოოში ჩემი გმირები მაინც ისეთი ადამიანები არიან, როგორებიც მეტნაკლებად მომწონს ან მისაღებია ჩემს, ასე გამოდის ხოლმე. შეიძლება ეს არ არის თვითმიზანი. მაგ რა თქმა სახლის თემას ვეხებით და ბევრი რა ახალ დაჭა სამწუხაროდ ჩვენი დრო იწურება, შენთვის რა არის სახლი? აი სახლი რომელიც ამ წიგში არის. აი სახლი რა არის? პირდაპირ ანოტაციიდან შემიძლია გითხრა რა არის სახლი. სახლი არის ის კედლები, სადაც
არის ჩვენი სიცილი და გულისაჩუყება, სადაც ნაწილებად ვიშლებით და მერე ისე მთლიანდებით, ხან სულ მოუთქმელად ავირბენთ კიბეს, ხან საბრალოდ მივჩანჩალებთ, რომ ქურთუკები მოვისროლოთ და ჩვენივე საკუთარ თავებად ვიქცეთ. სახლი არის ის ადგილი, სადაც შენ ხარ შენი თავი. აი ესაა სახლი. Და არ შემიძლია არ შევეხო ბებიისა და შვილიშვილის ურთიერთობას, რომელიც განსაკუთრებულად ემოციური იყო ჩემთვის, იმიტომ რომ ხო, ასე. ბევრი, აი ამიტომ გახდა ეს მოთხრობები ასეთი პოპულარული, იმიტომ რომ თითოეულ ჩვენ კალპად მკითხველს ეგონა რომ რაღაც მომენტში მას რო შეძლებოდა რომ დაეწერა ეს მოთხრობები, ასე დაწერდა და ასე. მე ვიცი რომ შენ ყავდა ბებია, რომელსაც გიждდებოდი და მე ვიცი რომ საქართველოსში ადამიანების უმრავლესობას ყავს ბებია, რომელიც ძალიან უყვარს, ან ძალიან უყვარდა. ჩემთვისაც ასეთი იყო ჩემი ბებია და ამ მოთხრობების ემოციური მუხტი დიდწილად განსაზღვრა იმან, რომ თითქმის ყველა მოთხრობა იწერებოდა მაშინ, როდესაც ჩემი უსაყვარლესი ბებია, ჩემთვის უძვირფასესი და უახლოესი ადამიანი იყო ცუდად, ატარებდა ჩემი მშობლების სახლში თავისი ცხოვრების ის უკანასკნელ თვეებს და მე ამ მოთხრობებს წერდი იმ აზრთან შესაგუებლად, რომ ეს ყველაფერი აღარ გაგრძელდებოდა დიდხანს და მას ექნებოდა ისეთი დასასრული, რომელიც მაშინებდა. შესაბამისად, მე ვითომ ამ მოთხრობებში გავურბოდი ამ სევდას, გავურბოდი იმ წუხილს, იმ დარტს, რომელიც სულთან დამყვებოდა იმ შიშს, იმ თვეების განმავლობაში, მაგრამ რა თქმა უნდა, ამბიცია იმისი, რომ მოთხრობებში ეს ყველაფერი არ გაიპარა, არის ძალიან უადგილო, იმიტომ რომ ახლა რო ვკითხულობ, არ ვიცი ამას ვკითხველი როგორ აღიქვამს, ჩემთვის ძალიან საგრძნობი არის ის სევდა, რომელიც ჰქონდა იმ პერიოდს და რომელიც რეალურად გადამატანინა ამ წიგნზე მუშაობა. აი მოთხრობებ, ეს იყო ჩემთვის ხსნაც და თავშესაფარიც. ძალიან დიდი მადლობა მაკა და ბანალური კითხვით უნდა დავასრულო. სამომავლო კრების შესახებ როდის უნდა ველოდოთ? მე სამეკრებოს, იმიტომ რაღაც ცოტა უკმარისობის გნობა დამჩა, მინდა რომ კიდე რაღაცა გრძნობ ყოველ შემთხვევაში, რომ ამ მოთხრობებს ექნება გაგრძელება, ოღონდ რა თქმა უნდა ის იქნება სხვა ეტაპი, სხვა გმირებით და ასე შემდეგ. ალბათ, აი რაღაც გარკვეული მონახაზი იდეა არსებობს. მაშინ არსებობდა, როცა ამაზე მუშაობას უკვე ვასრულებდი, მაგრამ ხო კონკრეტული გეგმა ჯერ ჩამოწერილი არ არის, არც მუშაობა არ დამიწყია, მაგრამ ზოგადად ხშირად რომ მეკითხებიან ხოლმე ამას, აი ესე რუტინულად მუშაობ თუ არ მუშაობ, როდესაც არ წერ, ის პერიოდიც არის ტექსტზე მუშაობა. მაშინ როდესაც წერა უკვე ხდება შენი ცხოვრების სტილი და შენი ცხოვრების თავი საქმე, როცა ფიქრობ, როცა დადიხარ ადამიანებთან ურთიერთობა გაქვს, რაღაცებს აკურდები, სუნთქავ, შენობებს უყურებ, ეს ყველაფერი მუშაობის ნაწილია. ამიტომ გონია რომ ეს რაღაცა ჩართულია ჩემში, რაღაც ძალიან მნიშვნელოვანი პირველი წიგნის მერე და მეორე წიგნის მერე კიდე უფრო მეტად, აი რაღაც გახდა საშიოდ თვალსაჩინო. არ ვიცი ეს რთული ახსნელი არის ასე, მაგრამ ყველაფერი რაც გარშემო გვაკრავს იწევს რაღაცის შთაგონებას, რაღაცას უინიშნავ, რაღაცას უბრუნდები, უკირკიტებ და რა ვიცი, იმედია მიმიყვანს მერე მომდევნო ტექსტებამდე ნახოთ. ძალიან დიდი მადლობა საინტერესო საუბრისთვის და არაჩვეულებრივი წიგნისთვის. მაკა ცხვედიანი იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი. მე გემშვიდობებით მომავალ სამშაბათამდე და იმედიან კვირას გისურვებთ.